მარიამ, მოენატრე ჩემს გამომწერებს ხოთა შორის. ძალიან თა, ყველა ვიდეოში კითხულობენ, სად არის, სად არის, სად დაიკარგა, სად მივდივართ? რა ვიცი, აღარ მემეგობრება თქო. სად მივდივართ? არის შენთან ერთად. ეთქენერად. მითხარი, სად მივდივართ? რითი? კაროვით. ორი კაცის სამყოფი კარავი. აქტევს გასაბერილები. მე რო ვიხრჩობდი, იცი? სად იხრჩობდი? აი, ესე წალში იხრჩობოდა. ქალბატონი მარიამი ძალიან ისე საამაყოდ. ასეთში დაიწყო. ეხა ველოდებით ევას, ჩემ ტყუპიჩას, რომელსაც ჩემ დაბადების დღეზე აქვს ხოლმე დაბადების დღე. მოვიდა! მითხარ ეგნებათ? მე მინდა ძალიან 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 ტკბილი ნაკლები ყავით და ბევრი ნაყინით ცივიყავა. ეხლა ნახეთ რა სიტუაცია. ორი ამერიკანო გვინდა ცივი უყველა. ერთი ამერიკანო გვინდა ცივი და რძით და ერთი გვინდა ცივიყავა ნაყინით. ძალიან ტკბილი. ძალიან ტკბილი. ერთი გეგმა გავაგრძელოთ რა. შუქურა, პეტრას ციხე, ბათუმის ბოტანიკური. ამდენი უკაჯადნაკი. ეს ისინათელა. ბუმერანგი, ბუმერანგი, ევა მიუჭახუნე. ალათი შე ვითან ბუმერანგია, მიდი. ჯერ 1 საათია გზაში ვარ და უკვე 4 ჯერ ვჭამეთ. ეს რო მიყვარს. ისმის. ვეძებთ ბაზარს რომ ვიყიდოთ პროდუქტები. ერთი მეათე კაცი გვეუბნება უკვე რომ პირდაპირ და მარჯვნივოდა. ვიყიდეთ რაღაცები ბაზარში. ძალიან ცხელა. ჩამოვედით. რუსული ნომერი. რუსული ნომერი. ყველა მანქანა რუსულია, ხალხო. არო ვიცი, გადავირევი ეხა. ეხა მოვიდა რაღაც მანქანა, ესეც რუსული. ესეც რუსულია. ანუ აშკარად სასტუმროებში რო ვეღარ ნახე სადგილები, ხა აქ გადმოვიდნენ. ეს ადგილი ვნახეთ. აი აქ დავცემთ ჩვენს კარვებს. მარიამს ერთი მოთხოვნა ქონდა რომ რუსული მუსიკები არ გაეგო, მაგრამ სავარაუდოდ საღამოს ისია მონებს. არა უშო, სამაგიეროდ გინება ვიცით მე. აქ არის რესტორანი, კაფესავით რაღაცა, აქ შეგვიძლია ტელეფონების დატენა, იქ არის შხაპი. იქით არის საპირფარეშო და იქით არის უკვე ზღვა. დაუბანაგდით. ეხლა ამოვალაგებთ რაღაცებს საჭირო ნივთებს, მაგრამ აქ არ დავტოვებთ. ეს ლეიბი სხვათა შორის პირველად ვიყიდე. სულ მინდოდა, იმიტომ რომ პარალონზე ძალიან არაკომფორტულად ვქნობდი თავს და უბრალოდ ძიმია და თრევა მეზარებოდა და რადგან ეხა მანქანით ვიყავით. საკმოთ კარგი გამოდგება ვფიქრობ. ჩამოვედით როგორც იქნა სანაპიროზე. მარიამს ყველა ვამშვიდებდი სიბინძურეზე. მიუთხარი რომ ნაპირშია და მე აღარ თქო, მაგრამ ძალიან შევწცი. და სამწუხაროა რომ არ უვლით ესე ზღვას. ესე გაკეთე. ისე დამინესტიან და თმა ლამის ევას ვარცხნილობას მიმართო და რისი ქვა? პენ. თმები გა. პენ. ქვა. კუთლები სახე. ეგ არის? არ არის გოგო ეგ. ხაოიანი უნდა იყოს. ეხლა ამას ცოტა რომ დაჩეჩქვა. კვილებით, კვილებით. ეი, ყველანი თახვდებით იმაზე რომ ესეთი პაწუკა სახლუკა მანქანა სიამოვნებით გვეყოლებოდა. დგას ეხა თლის კიდრს პამიტურს სალათს აკეთებს. მე აქედან უტოალტვალ. აუ ძალიან მაგარია, просто ეს ცოტა პაწუკაა. მარიამ დაითრიე რა ერთი რა. ავიღებ ახლა მასის მოწმობას. მარშრუტკის და. უჰუ! ისედაც სახლი და მაგონკები. ხო, პატარა სახლი გაქვს შენ. ყველა საჭირო ნივთი უგდია მანქანაში. შალვა და მარიამ მიწავდნენ და ვარჯიშობენ რაღაც 45 წუთიანი. ვარჯიშს აკეთებენ და ჩვენ ქალებმა უნდა დავჭრათ სალათი. მოიცა, უნდა აღნიშნო აუცილებლად რომ მე ვიბანავე, ცივი შხაპი გადავულე. ახლა მეც ვიბანავ, ისეთ უხერხულ სიტუაციაში ამაყი. რა კიდე რუსული ჯუზიკები არ არის. აგერ სალათი. აუ რა გემრიელი ყველია, თქვენ ვერ წარმოიდგენთ. ჩემი საყვარელი შავი პური. ეს უძის მარცვლე. გემრიელია. ხმ.
ა ესეთი სუფრა გავშალეთ? ეო, აი ხა ჩააჭრის ხალხს. უანათა ფრენდებიან როგორცები. აკეთ გახლავთ იოგის წამოდით ხა. აი, ნავარჯიშებზე დაიერთა. არ შეჭამ? სუსტად ვიცი, ძალიან გემრიელა შეჭამ. ერთი გოგო მოვიდა და ქართველები ხართ? ქართული სიტყვა რო გაიგო ძალიან გაუკვირდა და ძალიან გაუხარდა და კარტოფილი უნდა შევწვათო და შემოგვიერთდითო და ჩვენც მე ვერა გვინდა და კარტოფილი ჩვენც გვაქვს. ცეცხლს დავანთებთ ახლა და შევწვათ კარტოფილებს. ხომ ჩავდები ხომ რა? აქი მე რა 36 კაცი. გაჭამო? მაგითო დამბებს ეს. გაჭამო ხა? ბევრი ბევრი სული შეبيرვა უნდა ახლა მაგას. და ყოველ დამჭირეს. აგიზგიზდა. ანუ ესეთ სიტუაციაში ეს რო კაკ ეს თქვენ ხართ ზოგადად ლაგჟერი ცხოვრებას მიჩვეული და მაგის გამო ხო? მიდი 10 და 10. უაი მე გიცის. კიკურ გეცახი სანჩეს. ოპა! მე რა დაგუჭება? შიგნით უფრო შიგნით შეყარე კარტოფილები და აი აქ ნახე. რაღაც ნაწერი მაქვს. სამწვარი, რაღაც არის უმი. რაღაცა შემწვარი. თურმე საათში ერთხელ დადის მატარებელი ხალხო. ეხა ჩამოილვის ნახეთ. ბურა ბედნიერება იქნება ღამე საათში ერთხელ რო გაგაყუძებს ამ ხელა მატარებლის გასკროლო გამოსკროლო. ჩადე. მოვიდა. არ ჩადე. ესეც ჩვენი კარტოფილი. ვარა კარგად მოხარ შულა. დილილებისა. რა თქმა უნდა 8 საათია და რა თქმა უნდა მე გამეღვიძა. დილით როგორი შესიებული და გამომცხარი მაქვს ახლა. აუცილებლად მინდა გავაკეთო კომენტარი წინა ვიდეოზე, რომელიც არის ნათელი მაგალითი თუ როგორი საშნელი სიტუაცია დღეს და ისი გამოვა უწევთ პატარა გოგოებს. თქვენ მხოლოდ იმ კომენტარებს ხედავთ, რაც იმ ვიდეოს ქვეშ არის, მაგრამ მე დღემდე ვიღებ ძალიან ბევრ მესიჯს და ვისმენ საშნელ ისტორიებს. ავტობუსის ამბავი მართლა არაფერი არ არის იმ ყველაფერთან შედარებით, რასაც წერს ხალხი. აქ უცხო ადამიანებზე ლაპარაკი ზედმეტია, ოჯახის წევრები ძალადობენ პატარა გოგოებზე და ნუ მოკლედ ერთი ისტორია ყველაზე მეტად დამამახსოვრდა. ძმა ძალადობდა მოკლედ ამ გოგოზე და მე ვერაფერს ვერ გავბედეო ხმის ამოღებაო, მთელი ბავშვობაო ხო გამინადგურაო, მაგრამ ეხლა ჩემ თავზე მეტად იმაზე ვინებულობ, რომ იმას ეხლა ცოლშვილი ყავსო და თან პატარა გოგო ყავსო და იმ პატარა გოგოს რა მე რომ მოვიდესო ხო გავგიჟდები, ამიტომ რაღაცნაირად ხმა უცებლად უნდა ამოვიყო. ძალიან შემსარავი ისტორია. ერთი კვირა ვხაოდი ამ ისტორიების მოსმენით. ჩემი ინბოქსი ყოველთვის ღიაა. შეგიძლიათ მომწეროთ რაც გინდათ. მიხარია რომ იპოვეთ და მიპოვეთ ისეთი ადამიანი, ვისაც ამ ყველაფერზე მოუყვებოდით და ძალიან ბევრმა მომწეროთ, რომ აი პირველად შეთან მოყევი და ცოტა მოვისუნთქე და აუცილებლად მინდოდა რომ მომეყოლა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაღაცა ანუ შვება იგრძნეს ძალიან ბევრმა ადამიანმა, შვება იგრძნო, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგია, როცა ვიღაცას უყვარ. ერთი წამითაც არ მინანია ამ ვიდეოს ატვირთვა, იმდენად თბილი და ტკბილი მესიჯები მომდიოდა გარდა იმ ისტორიებისა. კიდე გუშინ მომწერა ერთმა გოგომ, რომ გუშ შემოთხოვს გავს სიტუაცია და სუსტად ვიცოდი როგორც უნდა მოგწეულიყავი და თან დედაჩემსაც მომყევია და დამამშვიდაო ძალიან ისეო, საერთოდ არ ვინერვიულია პირიქით საკადრისი პასუხიც გავეციო იმ ადამიანს იმ მომენტში და რაც დავარე თავი დამნაშავე და არ ვიგრძენიო, მაგრამ ეგ ვიდეო რო არ მენახა ალბათ სხვანაირად წარიმართებოდა ეს ყველაფერია და ამ კომენტარებს და მესიჯებს მერე მივხვდი რომ ნამდვილად საჭირო იყო ამ ყველაფერზე საუბარი და ამ ერთი კვირის განმავლობაში მე ძალიან ბევრს ვფიქრობდი თუ როგორ შეიძლება ასეთ დროს დაგეხმაროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრს არ ყავთ ისეთი ადამიანი, ვისაც დაილაპარაკებით. მე ფიზიკურად გარდა იმისა, რომ მოგისმინოთ მაგის გარდა დახმარებას ვერ შევძლებ, იმიტომ რომ არ ვარ კომპეტენტური და არ მაქვს შესაბამისი ცოდნა და გამოცდილება. მაგ ვიდეოს ახლა დავლინკებ საუკეთესო ორგანიზაციის გვერდის ლინკი, ასევე აპლიკაციის ლინკიც. მოკლედ არსებობს ესეთი ორგანიზაცია საფარი, რომელიც უკვე წლებია ძალიან ბევრ გოგოს ეხმარება მსგავს სიტუაციებში, ძალადობის სიტუაციებში. ან უბრალოდ თუ მენტალურად დახმარება გჭირდება აქვს უფასო კონსულტაციებს ფსიქოლოგთან და მგონია რომ
ძალიან ბევრმა გოგო რომელმაც მომწერეთ, ძალიან ბევრს გჭირდებათ პროფესიონალთა გასაუბრება იმისათვის, რომ ეკვაპირი გადაალახოთ, იმისათვის, რომ ეკტრამვა ძალიან ცხოვრების გამოყოფაში ესე არ ჩაკვეთი. ეს ლაპარაკი და დიალოგები არის ხოლმე ანონიმური, ისე რომ ძალიან გთხოვთ, რომ საფარის გვერდი გადაათვალიეროთ და ნახოთ, როგორ გაიაროთ ფსიქოლოგთან კონსულტაცია, ასევე აქვთ აპლიკაცია Save You, რომელსაც აქვს ასევე სოსხილაკი. მაგას რო დააწყობთ, უცებ რეკავს თქვენთვის სასურველ კონტაქტთან. ვერ წარმოვიდგენდი ამდენი გოგო თუ ამხელა ტრამვით აგრძელებდა ცხოვრებას. მართლა ძალიან რთულია ჩემთვის ამ ყველაფრის მერე ესე ძლიერი იყო და ესე გააგრძელო ცხოვრება, რომ კიდე გაღიმება შეძლო. ანუ ძალიან დიდი სიძლიერე ჭირდება ჩემი აზრით ამ ყველაფერს და ძალიან ბევრმა გოგომ ეს ყველაფერი შეძლეთ ფაქტია, მაგრამ მართლა ძალიან მწუხარ რომ ამ ყველაფრის გამოვლა მოგიწიათ ან ამ მომენტში გიწევთ. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ შესაბამის ორგანოებს მიმართოთ და ესეთი ადამიანები დაისაჯონ. პირველ რიგში ძალიან გთხოვთ, თქვენი თავი დააყენეთ, მერე სხვა გოგოების დააყენეთ, რომელიც შეიძლება მათი მსხვერპლი აღმოჩნდეს თქვენ გარდა და ერთი წამითაც არ იფიქროთ ის, რომ ეს ადამიანი უდანაშაულოა და არ იმსახურებს დასჯას. გუშინ ფიქრობდი, მთელი თინეიჯერობა ხო დავდიოდი ამ ლაშქრობებში და ძალიან არაკომფორტული გარემოა მართლა რა. ვისაც ახლა კომფორტი გიყვართ, ძალიან რთულია ესეთ პირობებში გაჩერება, იმიტომ რომ თინეიჯერობაში ხა ისეთ ლაშქრობებში დავდიოდი, სადაც მართლა 5 დღე რო ვერ ვიბანდით და წყლის თრევა და ძამძიმე ჩანთების თრევა და იქ საჭმელი კონსერვებზე ხარ მართო და ამ დისკომფორტის მიუხედავად ძალიან კარგი მოგონებები მაქვს ლაშქრობებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი თავგადასავალი იყო, ძალიან ბევრი ისტორია, ძალიან ბევრი ადამიანი. მოკლედ, საერთო ჯამში ძალიან ძალიან კარგად მახსენდება და კარგ მოგონებებთან ასოცირდება ჩემთვის. მაგრამ რა თქმა უნდა, ამას ლაშქრობას ვერ დავარქვე, უბრალოდ კარვით ვარ წამოსული ზღვაზე. საშხაპეც გვაქვს, ტუალეტიც გვაქვს, ხუწუჩი გადახვალდა მაღაზია, ესეთი რაღაცები ლაშქრობაში არ ხდება. ლაშქრობაში ყველაზე მაგარი არის ხოლმე რომელი კაცა სახლუკადან ოჯახის წევრს რო გამოაქვს შენთვის რაღაცა ყველი და პური და წყალი და სიამონები წავიდოდი კიდე ძალიან გემრიელ ლაშქრობაში. უბრალოდ ყველაზე დიდი დისკომფორტი ის არის, რომ ძიმე ჩანთას ვეღარ ვწევ. ანუ ადრე მახსოვს მართლა ძალიან ძიმე ჩანთებით 20 კილომეტრს და რაღაცას გავდიოდით დღეში. ჩემი მუხლები და ხერხემალი მაგას ვერ გაუძლებს სამწუხაროდ. ვფიქრობ გავაღვიძო ისინიც, თუ ვაცადო ძილი. სათახანი ვაცდი და მერე გავაღვიძე. ვენი საუზმე. და პომიდორი. გამოვიდა როგორც იქნა ამიდი, ამიტომ წავედით ახლა ზღვაზე. რაღაცა ისე გამოვიდა, ბოლო ვიდეოები ისე აეწყო, რა ყველა ვლოგში გიხსნით სამაგი და თამაშის წესს. დღეს რუბრიკაში სამაგი და თამაშის წესების ახსნაში გვექნება Exploding Kittens. ყველა კარტა წერა თავისი წესი რა. ყველაფერი ძალიან მარტივად არის ხათაშორის ახსნილი, ყველა ბარათის აღწერა არის მოცემული წესებში. უბრალოდ ბევრი ბარათია და ალბათ თავიდან ცოტა რთულად მოგეჩვენებათ, მაგრამ ისე ძალიან სახალისო თამაშია. აგერ ადამიანები, დავითანხმეთ, წვანე გიცავს შავზე. კარტების არის ორი სახეობა, ისეთები, რომლებსაც აწერია თუ რასაკეთებს იმ კარტის კარტს და არის ისეთი, რომელთაც ცოტა ნახატია და არ აწერია. ასთან ახატიანი ან რავი ატა ახატია ეს ნიშანი ეგეთი ოფიციალი უნდა შეაგრო ან ატა და ახატიანი და ეს ნიშანი რო მაგოთან ჩამოყავ ნებისმიერ მოთამაშეს შეიძლება რომ ერთი კარტი აღვაცა დანაშე ყველა კარტს აწერია ერთი არის რომ შეტევაზე გადადიხარ და მომდენო ორი კარტი უნდა აიღოს აიღოს არა ორი მოქმედება უნდა გააკეთოს ერთი არის რომ შეიძლება შეგიძლია რომ გამოწოვო. არის ისეთი კარტი რომ შეიძლება დასტის ზედა სამი კარტი ნახო. არის ისეთი რომ დასტა შეიძლება აუბიო. ისეთი არის რომ დასტის სამი კარტი შეიძლება ნახო და ის სამი აუბიო. კიდე ნოუპის კარტია რომელსაც ჩამოყალ შეიძლება რომ გაუქმოს ხვისი მოქმედება. ნოუპი შეუძლია რომ ნებისმიერ ჩამოვიდეს ნებისმიერ დროს. ხო, დავიწყეთ. ერთამი ყველაზე მწოდნე მოთამაშეები ფინალისტები ხალხო ჩემ მე უნდა მარა ქმარმა გაწირა და მე მოვიგე ვიღაცა დაიწვა სადღაც 4-მდე იყო რუბელი და ჩაოლებლად თამაშობდით და რამდენიმე ბორდ გეიმი ვითამაშეთ და მერე გამოვიდა ზედ გავიშხლართეთ იქ ზღვაზე გემრიელს მივიღეთ რუჯი
და თან დავხამდით, იმიტომ რომ ხვალდაზე შეიძლება მე მგონი წვიმაა და ვიფიქრეთ რომ არიქ სანამზეა. ხოდა ეხლა გადავივლეთ, გამოვიცვალეთ და გვინდა შუქურაში გადასვლა, იმიტომ რომ მე ნამყოფიარ ვარ შუქურაში. ძალიან მინდა ნახო. ესეთი სიტუაცია შუქურაში. ტრაქშია მარიამ. ძუგი. მოვიდა დორადო, სიბასი და კარტული სალათი. ესე ვა, შემწვარი. ესაა ჩემი ქათამი. მიდიები. აუ, რა გემრიელი მიდია. ეს გამოიყურება ძალიან კარგად. მარა პაწუკა. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ მე ძალიან კმაყოფილი ვარ, შენ არ ვიცი, მაგრამ ძალიან სასიამოვნო გარემო იყო, ძალიან ლამაზი გარემო იყო. არ იყო რუსული მუსიკები ჩართული, საკმაოდ გემოვნებიანი პლეილისტი იყო, შესაძლოა ძალიან მისიამოვნეთ. ალბათ ყველა ვიდეოს ვერ ჩავსვამ მუსიკის გამოდამებლა, მაგრამ ძალიან ბევრი ჭამე. პაჭუკა ბანანები. ბა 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 ბანანა ბა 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 ბანანა. ხმარა მოგვიღია მარია. სერიოზული ვარჯიშია აქ ასულა ხმა ხო? იუსტიციის სახლზე უარეს კიბებია. შემოვიპარე სამეგობროს სასტუმროში. და ძალიან ბევრი მიჭორავეთ. გადმოვედით ბაულინგზე. სტრაიკი ხო? აუ ვერ გადავიღე თავიდან. თავიდან. მიდი სტრაიკია. ხაზზე არ დადგა ფეხი, თორე წითელს დაგიწეს. აუ სტრაიკე, გეუბნებ. აუ რა უსინდისად დარჩა ეს ერთი ცალი? ბიჭო, ესე რა შეცურდე? იმდენი ხანია იწურდება. ეგარი! აუ! ძაღლის ყეფვამ გამაღვიძა. თან როგორ მესმოდა, იცი, მგონია რომ აი შორიდან მოდიოდა და მე ახლოს იყო და თავზე აძალებდი რომ ელენე გაიხვიძე მოვიდა. ეგეთი ვიყავი. დილაბში დავფიცა მეგობრებო. გუშინ ძალიან კარგი დრო გავატარეთ. ვითამაშეთ ბოულინგი, ბილიარდი, ამ შემთხვევაში ორივე განწავაგი. არა, მე ჩოკოპაიზე მეტად ბარნი უფრო მიყვარს, მაგრამ ჩოკოპაიც მოა. ხოლა? ორეო კოტეს საყვარელი შოკოლადია. ავედი ხა მე ტელეფონს დავწერნი. ჩავალს ხვაზე. იქ საინტერესო არაფერი არ მოხდება დღეს, რაც გუშინ მოხდა, იგივე მოხდება დღესაც. ჩვენ ანუ გუშინ წვადები გავმაზეთ? წვადები იყო. თუ არ ამბობ და წვადები უნდა შეწვარო იმათ. ანუ ალბათ შევწვამთ. შევწვამთ. ნიჯო. დავით. ამჯერად სახეზე არ დავიწვი, იმიტომ რომ ჩრდილში მქონდა და დროულად ამოვედი ცხვიდან, იმიტომ რომ მე შუა დღეს ზეზე საშინელი დამწრობა შეიძლება რომ იყვეხო. ეხლა მინდა გაჩვენოთ ჩემი ლაქშერი საშხაპე. აქ არის ღუმელი, სადაც ხელდება წყალი, რომელიც არასდროს არ ჩართული, იმიტომ რომ ყველას ეზარება შეში შეთება და თან კიდე ამ სიცხეში კიდევ ცხელი წყალი დასაბანად ვის რა შეჭირდება. შეგიძლიათ სიუი მდინარის წყლით დაიბანო, რომელიც მოდის დუში. ეხა გაჩვენებთ ჩვენს ლაქჟერი შხაპს. წამოღებული გვაქვს დუშგელი, სახისკაფი და საბონი. ვა! ჩანდა მაგრებელი. შემდეგ მოდიხარ კარავში, იცვლი, შალდები და ისვამ ძალიან ბევრ დამატენიანებელს, რომ ეს ყველაფერი არ აგძურეს. მერე ჩაწვი კარავში, დაიკითხავ წიგნს და დაისვენებ. არ ვიცი რა ქვია, დაფების ქირაობა ამათთან.
ამ ბუნგალოში. ღირს საათი 60 ლარი. ხოდა აქ ერთი ჩვენი მეზობელი კარავში მცხოვრები ადამიანი მოვიდა მეორე დღეს და გაბერა ეს ულამაზესი და უზარმაზარი დაფა და ეხლა თხოვე რომ მეთქი აქია თქო იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვიყავი რომ იმაზე იაფად გააქირავდნენ ვიდრე თვითონ ამ ბუნგალოში აქირავდნენ და ამოდიო კაცო გათხოვება და დაჟე კამერას მაქვს და ფოტოებსაც გადაგიღებ მეთქი ოკეი უხედ როზია შალვა იოგი მიდის თავის სექტასთან ერთად. შემოგვიერთდა ბესოც. მე ზუსტად ვიცი რომ ერთად მოძრაობას ვერ გავაკეთებ. ერთ საათია ვიცინით ერთ ამბავზე რომელიც დღეს მოხდა. მოკლედ პატრული იყო რა რომ მოვედით სანაპიროზე და რა გავაკითხეთ რა ხდება რა არის ამბავია. ეცებდნენ ბავშვს 8 წლის ბავშვიო სანაპიროზე ბუდიალობდაო და აღარ პოულობთ აგერ უკვე 1 საათიაო და ნუ მთელი სანაპირო აქოთ ქოთ და ყველა ამ ბავშვს ეძებს. იპოვეს მოკლედ ეს ბიჭი და გაინტერესებს სად იყო. კასტელოს აუზზე გადასულა. გულოვდა ბავშვი და შეუშალეს ხელი რა. სასახლეში ამბავი. მე გამოვიპარე იოგიდან ბოლო 15 წუთი. იმიტომ რომ გადავივლე, ეხლა ისინიც მოვლენ, გადაივლებენ, სულ ორი დუშია და ამიტომ ცოტა TV ფიქრე დროს მოვიგებ თქო. აი, what's chance? ი რა ვარ ყველა მარიო ვიჩა. მიდიერთ ახლა სოციალურ სივრცეში. მე მე ტელეფონი გამოდიდე. მოვედით მუსიკოსების პარკში. სადაც ცოტა შორს ნაყოფი არ ვარ. შეკვეთილს შემდეგ რო ნაყოფი და აქ არა. უკვე მესმის ნახე იქ ქართული ცეკვავე შეხედე მარია მიდი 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 გაუშე 5 წელი რის ვიდადიოდი. 5 თუ 10. დავდიოდი 11. მე 12-ს მიდი მიდი შეუვარდი რა. არ მახსოვს. ახლა ხოლოდ კონტემპორარ. დავასტანერე და აგერ მიდიო. ა თელი ისტორია მოგიგდო? უა რა მაგარია. აუ რამდენი აქვს ნაწოლები ვიღაც ნახე კუ ის არის რაღაცა ნიანგი, იქ თევზიც არის. მოდი ფოტო გინდა, მოდი. ბობ მარლის ვეძებთ. ნა ნა ნა, yellow submarine. მე მგონ. თუ არ ვწდე. კონტემპი. აა ანერგიტარო. საერთოდ არ გავს. Love you. I wanna. არ ვიცი კამერაში რამდენად ჩანს, მაგრამ ძალიან ლამაზ ადგილას მივდივართ ახლა, რომელსაც ხვია სოციალური კაფე. ცალმას. თან რა უნდა ჭამოთ? ერთი პარტია. დაგმულია დაგმულია. ეს მეორე. იმენა ბუჩეჩი ბუჩეჩია. აი ეს არის რაღაცა ბომბა. მოვედით. ბუსტერზე ვერ დავითახმე ჯერ ვერავინ ხედავ. გამოდი ბუსტერზე. ნახე მივიდა სუსტურ გოლთან და აცალებს. დაბალი ღობი. დადამაბჯელები ნენა. გამოდი. გამო. მართლა? მართლა ბუსტერზე მოდიხარ? ზოგადად ყველა წელს დავამუღამე ის რომ ბუსტერზე თუ დავჯექი მე სხვები აღარ მისწორდება იმიტომ ძალიან მარტივები მაგრამ ჯერ თუ მარტივებით დავიწყე მე ბუსტერით მაგრამ ასწორებს. ბუსტერი ისე და სასწორებს. აიშე. აი, არ დაგ
შენი გუშემატყვარი ვარ და მოკლედ ძალიან საყვარელი გოგო იყო. ბოლოს რა ვიყავი ბუსტერზე, ღირდა 15. ხო, კაი. მანამდე 10 დრუით დაიწყო, მე 10 ღირდა, მე ეხა ღირდა 25. ბენზინი გაძვირდა მეგობარო, ხო. 25 რამბაული. ევა ხوار გადაიფიქრე. კამიკაძეზე კაცშვილი არ იყო, 6 კაცი გვაკვდებოდა და ჯერ ვერ დავჯექი და ვიჯექი ბუსტერზე და ყველა ჯერზე მაოცებს რა, აი ყველა ჯერზე მაოცებს, უბრალოდ ვერ გადავიდა რა თქო. ეს რამდენი ქულიანია? ეს 9. არა, ძალიან სასიამოვნო, მართლა. მაგრამ ყოველთვის მოვიტოვე ტკმილ უკმად, მაგრამ ამა კამიკაძეზე რა კაცშვილი არა. ეტო ფლოინო. მარტო მე კი არ აღვიწებ აქ ხალხს. ყოლაში გაგვიანდება. კეთი ადეგი. ტეპო. ყოლაში გაგვიანდება. ხო თქვით გაგვაღვიძეო. ყიყიყოები მზადაღის. მოდი ანაკომი ჭამოთ წამოდი. ანაკომი. აუ მარტო ადგა. ანაკომზე ლეხი თავი გამოხო. კარვი ცხოვრებას აუცილებლად თან სდევს ანაკომის სუპი. თუ მე რა. უკვე უნდა ჩაყარო აბა. უკვე უნდა ჩაყარო. ვიმაია. ო მარილი არა აქვს. ეს არის ჩვენი დესერტი, არაქისის კარაკი და ბანანი ლავაში. გაიგდებს ახლა მარიამ ბალახაძე. თან გამოდისე ხან გულბოში ამ. თან ამედის პროგნოზში წერია რომ წვიმს. მაგრამ ჩვენ მაინც გავდივართ ახლა სხვაზე. მოგაქვთ. შეხედე. მიდის აქ, მიდიებს თუ რაღაც გარჩევა. აუ რა მაგარია. აუ რა გემრიელია. ცხელია ძალიან. და ალეკიან ყავა. ან შაქარია მოკ. შაქარია. ყველა უშაქროა. ვინც სვამს ახლა ამ შაღამის ყავას? აი ეს ლანგრით უნდა მოგიტან. ეს იყო ყველაზე დიდი რაც მოუკრიფეთ. ამაზე დიდი ხორცებიც. რა, ცხელია. ოპა. მეტი რა ქნის მართლა. ეს კულოჩა და ყველებია. ო, ღოჟიგები აქვს ერთობი. ხუში. მატარებელში ვზე ვარ უკვე 3:30 საათია. იქით დავინახე გოგოების ჯგუფი. და ეხლა შევთავაზებ თამაშები. რო ვითამაშოთ ხუფ რო მარტივად გავადრო. აშკარად დამთავხდნენ. ბოლო ადგილზე ვინც გადის, აჯიმანიებს აკეთებს. ეგ თავში დასაწყისში უნდა მეთქვა, ხო? იქი რა გამოგვაგონძურეს, ნუ ხმაურობთო ძალიან წუხდებითო და ეხლა მომყავს ყველა რომ სადღაც ბოლოში იქნება ვიურო, აი მე.
ვიცი. ეხა შენ გუგებული მაქვს. მიდი. ბალახი, ცეცხლი. ჩამოვედი, ეხლა მაქვს მიზანიო. გვატატოს დაბადების დღეს მივუსწრო, რისთვისაც მაქვს 11 წუთი, მაგრამ რუკა გვიწევს 22 წუთს. იმიტომ რომ აი მარტო აქ არის საცოლე. იმედი მაქვს მივასწრებ. იმიტომ რომ შევპირდი მოგასწრებ თქო. თქვენ დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ რომ თავს მომკრთხილდეთ. ძალიან მიყვარხართ. გკოცნით ბევრს.